მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო, ჩემი არხის მაყურებლებო. იმედია კარგად ხართ, იმედია ყველაფერი კარგად გააქვთ. დღეს ეხლა აუცილებლად გავშვი, რა თქმა უნდა, თქვენთვის საინტერესო თემებზე, მაგრამ დღეს განსაკუთრებული დღეა, მოქმედებს ვერბალური მაგია, იმანტიკა, მეცნიერულად ეს არის სიტყვის ძალა, რომელიც მატერიალიზდება და აუცილებელი პირობაა დღეს, რომ გავაჟღეროთ ყველაფერი კარგი, დადებითი, რაც გვინდა. ხო, აი რა გვინდა. ხო. და თან რაც თავარია ვგრძნობდეთ ამას, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე აგვისრულდება, აგვიხდება და ამის გამო შესავალი იქნება აფირმაცია, რომელიც მე დავწერე დღევანდელი დღისთვის თქვენთან ერთად წავიკითხავ, გინდათ გაიმეორეთ ჩემთან ერთად, გინდათ უბრალოდ მოусმინეთ, გინდათ გულში გაიმეორეთ და რაღაცნაირად განეწყვეთ დადებითი ენერგიებისკენ. ამ, ასე ვთქვათ, აფირმაციის შემდეგ უკვე გავაკეთებ გაშლას. ესე იგი, ეს აფირმაცია შემდეგ მანიფესტი, შემდეგნაირად ჟღერს, მიმართვა სამყაროს, ხო? ჩავისუნთქოთ, ამოვისუნთქოთ ღრმად, მოვეშვათ, მოვდუნდეთ, აუცილებელი პირობა და ისმინეთ. ჩემო ძვირფასო და საყვარელო სამყარო. მე ვიცი, რომ ჩემ სიტყვებს ძალა აქვს და ის მატერიალიზდება. მე ვიცი, რომ შენ მისრულებ ყველაფერს. ჩემს ყველა სიტყვას, ფიქრს, აზრს, ლოცვას და ყველა ჩემი ნების გაჟღერებას ძალა აქვს და ისინი დიდ გავლენას ახდენს ჩემს ცხოვრებაზე. მე მადლობელი ვარ ამ ძალისთვის, ამ ნიჭებისთვის, ამ შესაძლებლობებისთვის. მე ვადასტურებ, რომ ვარ ძლიერი და ყოველთვის ვაღწევ ჩემს დასახულ მიზანს. მე ვთავისუფლდები აქ და ახლა ყველანაირი დაბრკოლებებისგან, ეჭვებისგან, ჩარჩოებისგან, რაც მიშლის ხელს ჩემი დასახული მიზნისკენ, წარმატებისკენ, აქვე, აქ ვითხოვ სამყაროსგან ხარდაჭერას, გვერდში დგომას, გონების გახსნას. მე მჯერა, რომ სამყარო მეხმარება. და ახლა ჩემთანაა. მე ვადასტურებ, რომ დავიმსახურე სიუხვე, სიმდიდრე, კეთილდღეობა, აყვავება, წარმატება, ბედნიერება. მე მჯერა, რომ სამყარო ზრუნავს ჩემთვის და უზრუნველმყოფს ყველაფრით, რაც მე მჭირდება. მე მზად ვარ მივიღო კურთხევა, წყალობა, დახმარება სამყაროდან. მე მადლობელი ვარ ამ ყველაფრისთვის და ვიცი, რომ უფრო მეტი გზაშია და ჩემთან მოვა. მე მადლობას ვუხდი ჩემს მფარველ ანგელს. მადლობას ვუხდი ჩემ ნათელ, კეთილ, მფარველ გენიებს, ანგელოსთა დასს. მადლობა ჩემს სულიერ მასწავლებლებს, ყველა ნათელ, კეთილ, ზეციურ, უზენაეს ძალებს. მე მზადა ვარ მივიღო ყველა სიკეთე, საჩუქრები, წყალობა, მატერიალური სიძლიერე, სიუხვე და მფარველობა სამყაროს უზენაეს, ნათელი, კეთილი, ზეციური ძალებისგან. ვღებულობ მადლიერებით, ვღებულობ მადლიერებით, ვღებულობ მადლიერებით ყველა სიკეთეს, რაც მე მეკუთვნის აქ. მადლობა, მადლობა, მადლობა. მე თქვი თქვენი სახელი
გადაასტურებ, რომ ვარ ნათელი სული, ღვთის შვილი, ღვთის ნაწილაკი, შეერთებული ნათელ ზეციურ ანგელოზთა დასთან, რომელიც მზადაა აქ, ამ განზომილებაში. აკეთოს სიკეთე, ემსახუროს ნათელ კეთილ ძალებს, ჩვენი ცოცხალი პლანეტა, დედამიწის ჰარმონიისთვის და რომ სუფევდეს მშვიდობა, კაცთა შორის საცნოება, ღვთის დიდება, ღვთის სიყვარული, ჰარმონია და ბალანსმა დაისადგუროს თელს დედამიწაზე. ყველა ცოცხალ სულიერ და მშვენიერ არსებას უგზავნის სიყვარულს და მადლიერებას. მადლობა, მადლობა, მადლობა სამყარო. ამოისუნთქეთ. თუ თქვენ თვლით, რომ ეკუთვნით ნათელ ძალებს, თუ თქვენ თვლით, რომ ხართ ღვთის შვილი, ღვთის ნაწილაკი, მაშინ ეს აფირმაცია, მანიფესტაცია თქვენთვისაა. და წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ უბრალოდ გაატარეთ და რა თქმა უნდა ასეთი გულით წაკითხული აფირმაცია მანიფესტაციის შემდეგ უბრუნდებით ჩვენს ინსტრუმენტებს, ფაქის, აი ესეთ სივრციდან რომ მივიღოთ კოლექტიური მესიჯი. ჯერ პირველ რიგში ვეკითხები დღევანდელი ენერგიების სიტუაციას, გითხრან. 1-2 სიტყვა დღევანდელი ენერგიების შესახებ. ძლიერი ენერგეტიკულად როგორც თქვი ნახეთ. ენერგეტიკულად უძლიერესი დღე და რა თქმა უნდა ბედის ბორბალი. აი ხა ტრიალდება ჩვენი ბედის ბორბალი და ის ადამიანი, ვინ ჩვენ გვაინტერესებს და ვინ ჩვენ გვინდა რომ დაუკავშიროთ ბედი ცხოვრება და ასე შემდეგ, აი ეხლა რასაც გავაჟღერებთ ჩვენ ფიქრები, ჩვენი აფირმაციები, ჩვენი თუნდაც ჩვენი აი ესეთი სიტყვები თოხონდ გულიდან გამომდინარე სამყარო გვისრულებს. იცოდეთ რაზეც აგერ გამცეს პასუხი. მაშინ ახლა ჩაიფიქრეთ, რახან დადებითი პასუხი მივიღე, დიდი მადლობა. ჩაიფიქრეთ თქვენთვის საინტერესო ადამიანი. ორ ვარიანტზე მინდოდა, მაგრამ დილიდან ენერგია დავხარჯე ბევრი. ხო და პრაქტიკები გავაკეთე, რა თქმა უნდა და ამიტომ ერთ ვარიანტზე გავშლე, იმიტომ რომ უნდა იცოდეთ თქვენც, რომ ამას მიაქვს ენერგია, თუმცა მე ეს ჩემი უწოდებაა და ამას ვაკეთებ სიყვარულით, მადლიერებით და არა რაღაც მოვალეობის მოხდით. მე სიამოვნებს ეს საქმე ვაკეთებ, რომ თქვენც, რა თქმა უნდა, მოგაწოდოთ სწორი, უტყუარი და ჭეშმარიტი მართალი ინფორმაცია დაგაყენოთ სწორ გზაზე და თან პასუხი მოგაწოდინოთ სამყაროდან, ხო? როგორც შუამავალი და გამტარი. მოკლედ, ეხლა ჩაიფიქრეთ ადამიანი და ვინც არ უნდა იყოს ის და ვინც ეხლა შემოსული ხართ და უყურებთ ამ ვიდეოს და ხართ ჩემი გამომწერები და მილაიქებთ და მიკომენტარებთ, უდიდესი მადლობა თქვენ. და ამ ადამიანის სიტუაცია მდგომარეობა. უბრალოდ რას გეტყოდათ? აი ესეთ სიტუაციაში როგორშიც არის. ნახეთ, ყველას აქ ინდივიდუალური სიტუაცია, ხო? ყველა სხვადასხვა სიტუაციები გაქვთ. იმას ასეთი, იმას ისეთი, არა მნიშვნელობა. ზოგადად, აი ეხლა როგორი სიტუაციაში ხართ, რას გეტყოდათ ის. ეს ადამიანი, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ვინ ჩემი გამომწერია, ვინ შემოსულია ეხლა აქ. ერთ პერსონაჟზეა გაშლა, რას გრძნობს, რას ფიქრობს,
როგორ ვითარებაში ეს ადამიანი რას გრძნობს, რას ფიქრობს, როგორ ვითარებაში ეს ადამიანი. რას გეტყოდათ sexual magic-an oracle-ი? ანუ აი როგორ ივნებათ ღელვა აქ, ესეთი ამორალური ფიქრები თქვენზე ვნახოთ, როგორი ინსტანციების ისეთი რომელსაც ალბათ არ ეტყოდა არავის და მხოლოდ თავისთვის იფიქრებდა, ხო? და ორაკული ფრანგული Madame Lenormand, bonjour. Parlez le français? Oh, oui. აბა რას გეტყოდათ ჩვენი ორაკულიც? მოკლედ რამოდენიმე დასტა მაქვს. მე ხო ესეთი მრავალფეროვანი ადამიანი ვარ. ერთი არ მაკმაყოფილებს, უნდა მქონდეს რამოდენიმე. ხო და დავიწყეთ მოკლედ. ადამიანი, მისი სიტუაცია, მისი მდგომარეობა, ეს არის ბოშური ორაკული. ესე ბოშური კარტები მიჭირავს ახლა ხელში და პირველ რიგში ამოდის ის, რომ დიდი ვნება აქვს თქვენს მიმართ, რაც ამოვიდა. ნამდვილად, მაგრამ თან გიყურებთ როგორ ძლიერ ქალს. შეიძლება ბრძოლაც მიმდინარეობს რაღაც მომენტში, ანუ აი რო იტყვიან ძალის შეჯიბრი, ხო? გეტყოდით იმას, რომ სტაბილური სიტუაციაა, გეტყოდით იმას, რომ რა ვიცი, ფინანსურად კარგად არის, ან დიდარია, ან ფულიანია, ან შოულობს, ან მოკლედ ფულზე აქვს რა მთელი თავისი ფიქრები აგებული მატერიალურ საკითხებზე აქ, ეხლა ამ ადამიანს, ხო? მე არ ვიცი ვინ არის. ნახოთ აბა თქვენს მიმართ რა გრძნობები აქვს. ოჰო. ნახეთ, თქვენ ხართ მისთვის ნამდვილად აი ესეთი ქალი, ხო? ქალი, რომელიც არის ლამაზი, ენერგიული, ყვავის, აი ყვავილები, გაზაფხული, აი ესეთი, გრძნობა და ღელვა აქვს თქვენს მიმართ. ასევე აქ რა თქმა უნდა, ეს კარტი მაჩვენებს ინტიმური, აი ესეთ ბინძური ზრახვები, არ ვიცი რა. ფულით, ვიცი რომ ფული ჯოჯოხეთს ანათებს და შემიძლია ფულით ვიყიდო სიამოვნება და დავტკბე, მესიჯი ხა, მისი ფიქრები კი არ არის, უბრალოდ ეხა ეს როგორც აფორიზმი, არა, გამონათქვამი, ხო? აი ესეთი გამონათქვამი მოდის, ის აი პირველი კარტებიდან გამომდინარე ამოდის, რომ ძალიან ფულზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებული ადამიანი, მატერიალისტია და აგერ გონია რომ ფულით გამოუვა ყველაფერი, ფულით იყიდის ყველაფერს, მაგრამ ნახეთ რაშია საქმე, რაღაც მომენტში ის თლათ ფულიც არ ყოფილა, არ აკმაყოფილებს ეს ფული და აი ესეთი ქაოსური მდგომარეობა, ეს არის მის სულზე დამოკიდებული, მის შინაგანზე, რა ხდება. გასაგებია რომ ფულით შეიძლება ბევრი რამე იყიდოს, სიამოვნება მიიღო, კომფორტი მოიწყო, კომფორტის ზონა შეიქმნა, ყველაფერი, მაგრამ ნახეთ, მარტო ფული შეგავსებს ადამიანს თუ შენში ის სულიერება არ არის? თავსვათ ესეთი კითხვა. მარტო ფულია ბედნიერება? შეიძლება შენ ოქროს კოშკები ააგო, მაგრამ იქ იჯდე როგორც ოქროს გალიაში გამომწყდეული, ხო? აი ამაშია საქმე, შინაგანი, შიგნით, ცარიელია. არ ყავს ადამიანის სანდო, არ აქვს ირგვლივ ისეთი სიტუაცია, რომ ყავდეს მართლა გულწრფელი ადამიანი. გესმით რაში აქვს საქმე? და ძალიან კარგად ხვდება, როცა ფულია, ყველა მისი მეგობარია. და ყველაფერი შეუძლია, ამიტომ აქ იდეა ფიქსი, რა შეიძლება მეტი ფული მოიხვეჭოს. აბა ნახოთ sexual magic-an tarot card-ი რას ფიქრობს? აქ არის living, ეს კაცი წავიდა თქვენგან?
YouTube-ის ალგორითმი ალბათ დამბლოკავს. ანუ თქვენ ეხლა ამოხვედით ესეთ მდგომარეობაში რომ დარდობთ, ეს კაცი წავიდა ან რაღაცა აი ესეთი თქვენ შორის მოხდა რაღაც კონფლიქტი, შეიძლება პატარა კონფლიქტი თითით ფარავ. YouTube-მა რო არ დამიბლოკოს. აი ესე დავდებ. აი ესე. ხო, ინტიმური მომენტები რო არ გამოვაჩინო, ხო და ნახეთ ეჭვიანობს კიდევაც, შეიძლება თქვენი მხრიდანაც არის ეჭვიანობა, მაგრამ ნახეთ თვითონ უნდა ძალაუფლება, აი პირველივე კარტიდან რო გავხსენე, მე არ ვიცი ხა ვინ არის, ხო? საჯარო გაშლაა და ინფორმაცია ბევრია, თქვენ უნდა მოირგოთ, მაგრამ რახან შემოდის ესეთი ინფორმაცია? ნახეთ, კიდევ ერთხელ ყველა გაშლაზე ამას ვიმეორებ, როგორ შეიძლება ერთი გაშლა მოქმედებდეს? შეიძლება, იმიტომ რომ ეხლა სამყარო და დედამიწა არის ერთი კოლექტიური საინფორმაციო ველი, აი როგორ აგიხსნათ, არ ვიცი. მეცნიერებმა უკვე ეს დაამტკიცეს. აქვთ დასაბუთებული, რა ვიცი, თავის თეზისები, რომელსაც ხსნიან, ხო? ხო და მოდის ეს ინფორმაცია. აი ხა რომ მოწყდე ყველაფერს მაინც მოგივა რა, მინიშნება სამყაროდან. უბრალოდ უნდა იცოდე ამის ალგორითმია, აი როგორ გითხრათ რა, პროგრამაა. ხო? და მოდის რა, აი ესეთი მინიშნებებით, სიმბოლოებით, ციფრებით, უცხო ადამიანების რაღაც ფრაზებით, იმით, ამით, აი ძალიან ბევრი რაღაცებით მოდის ინფორმაცია. ხო და ამიტომ მოდის, რაც მოდის ეხა ინფორმაცია, ესეც მართალია და უტყუარია. შეიძლება ეხა ზუსტად 100% არ ემთხვეოდეს, მაგრამ რაღაცა არის და ის რაღაცა თქვენ უნდა იგრძნოთ, ინტუიცია გაქვთ თქვენ ყველას დამიჯერეთ. ხო და აი ზუსტად დამავიწყდა იმის თქვა, დავიწყე და გადავედი ამაზე, ძალაზე იყო საუბარი. რაღაცნაირად ამტკიცებს, რომ თქვენზე ძლიერია, ან გეჯიბრებათ, ან უნდა რომ დაამტკიცოს, რომ ანუ მე არ ვამბობ, რომ მაინდა-მაინც ცუდი მხრიდან, ანუ თქვენზე უნდა აიღოს აი ეს ძალაუფლება, რომ თქვენ დაგიმტკიცოთ, რომ ნახეთ რა ძლიერია, ნახეთ რა მაგარია, ანუ თუნდაც აი ამ ინტიმურ სიტუაციაში, რომ აი ნამდვილი მამაკაცია, you are the very sexy man, და რამე, temperamento. აი ესეთი მომენტები აქვს რა, ან თავის გამორჩენის თქვენთან, ყოველ შემთხვევაში აი ფიქრობს კი, ნამდვილად ფიქრობს ახლა ინტიმური ორაკულის კარტი მაჩვენებს, ხო? ხო, მაგრამ ნახეთ გულდაწყვეტილია, კიდევ ერთხელ ვიძახი. რაღაცაზე არის გულდაწყვეტილი. ქვრივი ქალი ამოდის, ამ შემთხვევაში ახლა არ ვიცი მე ვინ არის. მისი მხრიდან, რა თქმა უნდა. და დარდით მასზე. ასევე შეიძლება იყოს ეს ქალი დამაბრკოლებელი თქვენსა და მას შორის. იმიტომ რომ ამოვიდა თქვენთან და ამოვიდა დარდი, ანუ ორნაირად ამოვიდა დარდი. ნახეთ, ამ ქალის გამო, აი ესეთი ვარიანტი შეიძლება, ქვრივი ქალის გამო დარდობს, რომ ვერ აგრძელებს თქვენთან ურთიერთობას. ეხა ეს ფრანგული ორაკული მაჩვენებს, ამიტომ გადართულია საქმეზე, ფულის შოუნაზე და ფიქრობს, რომ აი რაღაცნაირად ფულით იყიდის ბედნიერებას, მაგრამ ეს არის ტყუილი, ვერ იყიდი ფულით ბედნიერებას, იმიტომ რომ თუ შენს ირგვლივ არ იქნა ადამიანი, რომელსაც გულწრფელად შენდამი აქვს გრძნობა და გულწრფელად უყვარხარ და ამას არ აკეთებს რაღაც ინტერესების გამო, ეხლა ამას იგრძნობს ყველა ადამიანი. ხო, გრძნობის მომენტი ყველას აქვს. ვერ მოატყუებ დღეს, ესე ადვილი არ არის, რას ვამბობ. მოვიდა ის დრო, всё, ტყუილების დრო მორჩა ხალხნო. გასაგებია, რომ ეხლა არავინ არ ვართ ფრთაშესხმული ისინი, აქ ყველა დაცემულები მოვედით, ხო? რომ გამოვასწოროთ კარმა, გავხდეთ უფრო უკეთესები, გადავიდეთ ახალ ლეველზე, იმიტომ რომ მარტო აქ არ მთავრდება, ხო, ჩვენი ცხოვრება, რომელიც
გრძელდება და სული უკვდავია. ხა ეს ზიღრმეა, რომელსაც მე ხა ორი სიტყვით ვერ აგიხსნით, თქვენ ეს ყველა მიცით, მაგრამ აქ ვინც ვართ დაცემულები, ყველა ცოდვილები ვართ, ხო? ხო და ძალიან რთულია კი მატერიალური სამყარო, კიდევ ერთხელ ვიძახი, თვითონ დედამიწა, მატერიალისტური, ყველაფერი მატერიალიზდება აქ, მაგრამ სულიერებას ითხოვს, ნახეთ, რაც ზემოთაა, ის ქვემოთაა, რატოა ნათქვამი. ბალანსია საჭირო, ზემოდანაც უნდა გქონდეს, ანუ იმ ზემო ნათელ ძალებთანაც უნდა გქონდეს კავშირი. მე იმას არ ვამბობ, რომ წელს ქვემო იმით, რა ქვია, ვნებებით უნდა იაზროვნო. არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა აკონტროლო შენი თავი ემოციები და ამ ბალანსი აქვს საუბარი, ხა მასე მე რასაც ვამბობ. და რო ვერ იყიდის ძალიან კარგად იცის ფულით ყველაფერს და თქვენ რომ და თქვენში დაინახა ზუსტად ის გულწრფელი პარტნიორი და გულწრფელი გრძნობა, ამიტომაც ვერ გშორდებათ და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იდეა ფიქსად აქცეული დიდი ფულის შოვნა და რაღაცას კი შოულობს, მაგრამ ვერ ძღება და უფრო მეტი უნდა, მაინც ვერ დაკმაყოფილდება. ფულში არ არის ბედნიერება და ეს გაიგოს. ფული უბრალოდ არის კომფორტის ზონა. შენ იწყობ, რომ კომფორტულად იცხოვრო, რომ გქონდეს რაღაც ესაყოფაცხოვრებო საჭირო რაღაცეები, ხო? კომფორტს იქმნი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, კი ძალიან კარგია, გადასარევია, მაგრამ სულ სხვა რამე უნდა, სულის საკვები სხვა არის და სულის საკვები არის ის ამაღლებული გრძნობა, გულწრფელობა, სისპეტაკე, ის სათნოება, ის სიკეთე, ის გულისმიერი პარტნიორი, რომელიც ჩვენს გვერდით არის და მართლა გრძნობით და გულით უყვარხარ. გესმით რა ხდება? და ასეთ ადამიანს იპოვის, ვერ იპოვის და ძალიან კარგად იცის და ამიტომაც ნაკლებშია და იქნება ნაკლებში. და ყოველთვის მოვა თქვენთან, იმიტომ რომ თქვენთან რო ქონდა ეს, არავისთან არ ქონია ასეთი ძლიერი და რატომ მკითხავთ? იმიტომ რომ გრძნობა, ეს არის გრძნობა. შეიძლება ულამაზესი ქალი არ მინდა ხე შედარება გავაკეთო. მონიკა ბელუჩთან დაწვე. მაგრამ ის იყოს ხო, როგორ გითხრათ, ლამაზი ნახატი, შედევრი, რომელსაც უყურებ ვიტრინიდან და ტკბები, მაგრამ შიგნით შინაგანად ეხა ის ხო უნდა იყოს სავსე, მაგრამ იმ სითბომ ხო უნდა შეგავსოს და ეხა მარტო სხეული და გარეგანი სილამაზი არ გაკმაყოფილებს ადამიანს. გესმით რა შეასაქმე? შინაგანი ეს თქვენი სული უნდა გაისპეტაკოთ. ამაზე უნდა იმუშაოთ. და ეს შინაგანი სილამაზე და ეს თვისებები, რომ გაკეთილშობილდები შენ შინაგანად. ის იგრძნობს ამას. იმიტომ რომ დღეს ძალიან სანთლით საძებარია ესეთი ადამიანი, პატიოსანი ადამიანი, გულწრფელი ადამიანი, კეთილი ადამიანი და ზომბი აპოკალიფსების და აღქმოიდების და ასე შემდეგ ის არის ზღვარი რა, მოკლედ. გაიხედავ და ყველა ესეთი დადის. დავამთავრე. აბა თქვენც თუ მოგეწონათ, დამილაიქეთ.